Kam ir ჯუბათი ვიკუპრებო? მოგესალმებით. Ვინც არ მიცნობთ, მე ვარ თამარი, ვინც მიცნობთ, უკვე მიცნობთ. თქვენ იცით, რომ მე ვარ პროფესიით რეჟისორი. Გარდა ამ პროფესიისა, მე მაქვს სხვა პროფესიებიც, ასევე ვარ არქეოლოგი, ასევე ვარ პედაგოგი, ასევე ვარ ხელოვანი, ასევე ვარ მსახიობი და ასე შემდეგ, მეგობრებო. Убралт მე რა მინდა ამით გითხრათ, იცით? Სათაურში ჩაგიგდეთ ჩემი ლინკი და ასევე ჩაგიგდებთ ახლა ჩემს ფილმის გამარჯობათ, ჩემი სადიპლომო ფილმის ლინკს, რომელსაც შეგიძლიათ ესტუმროთ, YouTube-ზე არის costless, ანუ უფასოდ შეგიძლიათ ნახოთ ეს ფილმი და არის 22 წუთიანი ფილმი, სულ რაღაც 22 მოკლემეტრაჟიანი ფილმი არის, ეს ფილმი გადაიღე 10 წლის წინ, მეგობრებო, და 10 წლის წინ სულ რაღაც 3000, ხო, 4000 ევრო დამიჯდა ამ ფილმის გადაღება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ ფილმის გადაღებაში სამეგობრო წრე ისე მაგრად დამეხმარა, რომ არა ისინი, მე ამ ფილმს 4000 ევროთ ვერ გადავიღებდი. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს ფილმი დააფინანსა რაინლანდ-ფალცის სახელმწიფომ და ძალიან დამეხმარა, სწორედ ის 10% რაც მე უნდა გამეცა და 90% აფინანსებდა თვითონ სახელმწიფო, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტიდან, მაინცის უნივერსიტეტიდან. აქედან გამომდინარე, მე ამ ფილმის გადაღება მომიხდა საქართველოში და მე კმაყოფილი ვარ ამ ფილმით, იმ მონაცემებით, რაც მე მაშინ მქონდა. Ეხლა რაზე მინდა გითხრათ, გესაუბროთ, იცით? Მე ეხლა ჩაფიქრებული მაქვს ახალი ფილმის გადაღება, რომელიც ამ ფილმზე მრავალი თავით უფრო უკეთესი იქნება, დარწმუნებული ვარ. და მე უბრალოდ მინდოდა გამეკო თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით, რას ფიქრობთ თქვენ? Ეხლა ამ პერიოდზე, ამ ეტაპზე მე მინდა გადავიღო ერთი მოკლე ტიზერი, ანუ სარეკლამო რგოლის მონაკვეთი, ანუ იმ სცენარიდან, რომელიც დაწერილი მაქვს, ამოვიღო რაღაცა მონაკვეთი, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვის და გადავიღო შემდეგ ამაზე მოკლე ტიზერი, რაც შემდეგ, რა თქმა უნდა, გამოიწვევს თქვენს ინტერეს დაახლოებით სტილსა და ამბავის მოყოლას, თუ როგორი სტილის იქნება ეს ფილმი. Და რა თავარია, ეს ფილმი იქნება ასევე შექმნილი სპონტანურად, ანუ ისე არა, რომ დაგეგმილად რაღაც იქ ის მოხდა, რომ დაფინანსება მიიღო და იმ დაფინანსება მოითხოვა, რომ ესა და ეს შევცვალო. მე ესეთ რაღაცებს ვერ ვიტან, მეგობრებო, იმიტომ რომ როდესაც შენს პროფესიონალიზმში ერევა უკვე თვითონ ის სპონსორი, რომელსაც უნდა თავის გემოზე გადააკეთოს შენი ფილმი, უკაცრავად, და მე ასეთ სპონსორებს ვერ ვიტან და არც ვიღებ და არც მათ გამო ვაკეთებ ჩემს ფილმებს. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, ასეთი გამოცდილება მაქვს მე, რომ ერთ-ერთ კომპანიაში მე შევთავაზე ჩემი ფილმის გადაღება, სანამ გადავიღებდით ვიყიდოთ დედას, სანამ ითია. Და მათ, რა თქმა უნდა, მოინდომეს ესა და ეს უნდა შევცვალოთ, ეს და ეს, იმიტომ რომ ეს და ეს და რაღაცა რაღაცა, და მე ასეთი წერილი მივწერე რა. თქვენ თუ გაინტერესებთ თქვენი ფილმის გადაღება, მე თქვი გადაიღეთ თქვენი ფილმი და ლას გამანებეთ მე თავი. მე თავად გადავიღებ, მე თქვი ამ ფილმს. ხო, და სწორედაც მერე სახელმწიფომ დააფინანსა ეს ფილმი, დიახ. და ახლა მე რაზე მინდა აქცენტი გავაკეთო. რა თქმა უნდა, ჩემს ფილმს, სადიპლომო ფილმს, მოკლემეტრაჟიანს, რომელიც დღემდე როგორც ესეთი ვიზიტ ფილმი არის ჩემი უნივერსიტეტისთვის, რომ ამაზე უკეთესი ფილმი არ გადაღებულა მაინცის უნივერსიტეტში, სადაც დავამთავრე და ავიღე მე დიპლომი, და რა თქმა უნდა, ამ ფილმით ეს უნივერსიტეტი დღემდე ამაყობს. წარმოიდგინეთ, დღემდე მისით ამაყობენ, რა თქმა უნდა, არ მიყვარს ხოლმე ჩემი თავის ქება, მაგრამ უნდა ვიამაყო და რა თქმა უნდა გაგანდოთ თქვენ, იმიტომ რომ არავინ გამოიძიებს ჩემს საქმეებს, მე თავად შემიძლია გაგანდოთ ჩემი
ღვაწლი, რაც გამიკეთებია საქართველოსთვის თუ საზღვარგარეთისთვის თუ რა ვიცი, ხომ ეკითხებით ხოლმე. ხო და როდესაც ასეთი საამაყო ადამიანი სადღაცა მაინცში ვიღაცა გყავთ და თქვენ ფეხზე იკიდებთ და გამოგყავთ ვიღაცები, მოკლედ არ მაინტერესებს რა, მედია მაგარი ბანძი ხარ და აქედან გამომდინარე მე მინდა გაგანდოთ ის, რომ ახლა მინდა მე გადავიღო ფილმი და ამ ფილმზე უკვე რამდენი ხანი ამ ფილმის სცენარზე ვმუშაობ საკუთარი ძალებით და მხოლოდ და მხოლოდ მე და არავინ სხვა, იმიტომ რომ ერთადერთი ვინც მეხმარება ამ ფილმში არის ჩემი მეუღლე, იმიტომ რომ როდესაც მე ფილმზე მუშაობ ან სცენარზე, რა თქმა უნდა ჩემი მეუღლე ჩემს საქმეებს აკეთებს და აქედან გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ ჩემი მეუღლე მიდგას გვერდით, ეს მას არ უნდა დაუკარგო. ამიტომ მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ ეს ფილმი თანდათან წიფდება და ჩემშიც ეს ენერგია, რისთვისაც ენერგია რეჟისორს ჭირდება, რისი ენერგიაც რეჟისორს ჭირდება, რომ აი მოუნდეს ბოლომდე გადაღება, ეს ფილმი ახლა უნდა რომ გადაიღოს. სწორედ მაგ მომენტს ველოდები, მეგობრებო, თანდათან ეს იმპულსები იღვიძებს და ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ეს ფილმი იქნება ფილმი, რომელიც ჩაგახედებთ და გაგაცნობთ საქართველოს მეფის კარის ცხოვრებას და იმ დროს, როდესაც ჩვენ საქართველოში ერთადერთხელ და ერთ დროს ერქვა ოქროს ხანა. და მე ასე დავარგვი, რადგან ჩვენ პირველ ფილმს ქვია ვიყიოთ დედა, მოდი ვიყიდოთ დედა. ამ ფილმს ერქმევა ოქროს ხანის დედა. რატომღაც დედასთან ვართ კავშირში, ხო? სულ. ოქროს ხანის დედა ალბათ იცით ვინც არის, მეგობრებო, და არაერთხელ მითქვავს თქვენთვის, რომ ოქროს ხანის დედა იყო და არის სწორედ თამარ მეფე, რომელიც ჩვენ ყავდა ერთ დროს უმაგრესი მეფე და სწორედ აი ამ ქალბატონზე მინდა მე გადავიღო ეს ფილმი. თუ როგორ შეიქმნა ოქროს ხანა და როგორ რა გზა გაიარა სწორედ დედამ, რომელსაც შემდეგ მიეწერა ოქროს ხანის დედა. მე ესე დავარქვი იმ დროს, რადგან არავინ არ ყოფილა მის გარდა მას მანამდე და მას მერე ადამიანი სათავეში, რომელსაც მოეტანოს ოქროს ხანა. ეს არის საოცარი დრო. ასე რომ მეგობრებო, თქვენ თუ გაინტერესებთ ამ ფილმის, თუნდაც რამე კითხვა თუ გაქვთ, მომწერეთ. თუ შენ ფიქრობ, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ შეგიძლიათ მე დამეხმაროთ ამ ფილმის განვითარებაში, ხო? უსასყიდლოდ, მეგობრებო, უსასყიდლოდ და არა რაღაცა თანხებით, იმიტომ რომ მე ერთხელ, არაერთხელ მითქოს თქვენთვის, რომ ჩემი მასწავლებელი არის ქრისტე და მე ვცდილობ სწორედ მისი გზით ვიარო. ასევე ქველმოქმედებაც ვაკეთო მისი გზით და მას მივბაძო და რა თქმა უნდა ქრისტე არავის არც ფულს არ უხდიდა და არც თანხას იღებდა თუ არ იქნებოდა შეწირულობა, ხო? ასე რომ მეც მინდა სწორედ მაგ გზით, როგორ შევძლებ და რანაირად შევძლებ, ვიარო და გავაკეთო და როცა მომიხერხდება, თუ მომიხერხდება, ყველაფერს თავისი დრო აქვს, მეგობრებო, ეს ფილმი განახორციელო. მაგრამ ეხლა მქონდა ამ ფილმის თიზერზე საკითხი. რათა გავაღვიძო თქვენი ინტერესი, თუ არ დაინახა ადამიანმა მანამდე წარმოდგენაში, ის ცოტა უჭირს ხოლმე მისი წარმოდგენა და ამიტომ შეხედეთ ჩემს პირველ ფილმს. პირველი ფილმი არ არის ეს, პირველი მოკლემეტრაჟიანი გრძელი ფილმია, ასე რომ ვთქვათ, მოკლემეტრაჟიანი ფილმები მე სხვაც მქონდა, რომელიც არის უცხოენოვანი და ხუთწუთიანები და ჩემი პირველი ცოტა გრძელი ფილმი არის ეს ვიყიდოთ დედა და ეხლა უკვე სრული მეტრაჟიანი ფილმი, რომელიც მაქვს დაგეგმილი რომ გადავიღო, ეს არის ოქროს ხანის დედა. ჰა, რამდენი ვისაუბრებ. ხო, რაც შეეხება ამ თიზერს, მეგობრებო, სამყარო გამიმხელს თუ რა მომენტი უნდა ავიღო და რომელი მომენტი უნდა ავიღო, ზუსტად ის მომენტი, რომელიც ადამიანებს ინტერესს გაუჩენს ამ ფილმის ნახვის ინტერესს, რომ ეს ფილმი შეიქმნას და რა თქმა უნდა თქვენი ინტერესი ეხმარება ჩემს
წინსვლას, რადგან როდესაც ადამიანებში არის ინტერესი, იქ რა თქმა უნდა ენერგიაც მეტია და თავისებურად თქვენ ჯერათ თუ არ ჯერათ ეხმარება ამ ფილმის განხორციელებას, რადგან სურვილი, სადაც სურვილია, იქ უკვე ქმედება. Კითხვები ხომ არ გაქვთ? Რა თქმა უნდა, ჩემი სადიპლომო ფილმი, რომელიც გადავიღე, ეს იყო იდეის გაჩენიდან ამ ფილმის განხორციელებამდე. ის გზა, რაც არის გასავლელი, სწორედ ის გზა იქნება ეს დაფინანსება, იქნება ეს დაპროექტება, იქნება ეს სცენარი, იქნება ეს გადაღება, იქნება ეს მონტაჟი, თუ რაიმე სხვა, რომელიც ჭირდება ფილმის შექმნას, მრავალი ეს აქვს, უჯრა აქვს და სფერო აქვს მაგ ფილმს, ფილმის შექმნას. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი 10 წლის წინ მომიხდა, დიდი ძალისხმევის გამოჩენა, რომ ეს ყველაფერი ჩემ თავზე ამეღო, მეგობრებო, და როგორც გითხარით, ჩემი ნათესავები თუ მეგობრები ყველანი გვერდში მედგნენ და ვერ ვიტყვი, რომ ეს ფილმი მარტო ჩემია, არამედ ეს ფილმი ყველას გადაღებულია, იმიტომ რომ მართლაც ვისაც ვინც თქვენ ამ ფილმში დაინახეთ, ყველა უსასყიდლოდ მომეხმარა, გარდა კახა ბაკურაძის დასისა და სწორედ ის დასი, რომელსაც მე თანხა გადაუხადე, მაინცამაინც იმან ვერ გააკეთა თავისი საქმე ისე კარგად, როგორც სხვებმა გააკეთეს თავისი საქმე კარგად ამ ფილმში. და რატომღაც აქედანაც ჩავთვალე, რომ სადაც ფულია, იქ ყველაფერი ფუჭდება. ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, ეხლა სხვის ცხოვრებიდან გამომდინარე, ფული აქვს, გადაიხდის, გააკეთებინებს მე რა. მაგრამ ჩემი ცხოვრებიდან, ცხოვრების სტილიდან გამომდინარე, სადაც ფული გადავიხადე, მაინცამაინც ის ადამიანები აღმოჩნდნენ რატომღაც სუსტი და ცუდი და გადამგდები. და აქედან გამომდინარე ვიხვდი, რომ მე და ფული ვერ მეგობრობთ ერთმანეთთან. მე და ადამიანები, რომლებიც ენთუზიაზმით მომყვებიან, ან მიყვებით ერთმანეთს, ან მუშაობთ, აქედან გამოდის ყოველთვის შედევრი. და ყველა ჩემი ფილმი, რომელიც გადაღებული მაქვს, მოკლე მეტრაჟიანი ფილმი, ყველა რა თქმა უნდა უსასყიდლოდ არის გაკეთებული. მხოლოდ იმ ადამიანების დახმარებით, რომლებიც ჩანან ეკრანზე და ეკრანის უკან ვინც იმუშავა. ორ ნაწილად თუ გააკეთებ, კარგი იქნება. თამარი გამეფებამდე და თამარი როგორც ძედა დედოფალი ოქროს ხანის. ბებოსენ, ხო, იცი რა არის თია? აი, გააჩნია ფილმს როგორი, რამდენი ხანი დასჭირდება რაღაცა სიტუაციის მოყოლას. თუ ვთქვათ, წავიდა ისე, რომ ფილმმა მოითხოვა დიდი დრო, აი მაგალითად დიდი დროს მოთხოვნა რას ნიშნავს? ფილმი არსებობს ორგვარი სახის სტილის. არის სწრაფი კადრები, რომელიც პირდაპირ გიყვება ისტორიას, ან რაიმე სახის რა ქვია მაგას, განვითარებას, ან არის ფილმები, რომლებიც უფრო დაფუძნებულია ემოციაზე. ემოციური ფილმები არის უფრო მეტად გრძელი და მოსაწყენი სხვა ადამიანებისთვის. აი ხო, ვინც TikTok-ზე ზის, მაგალითად ის ემოციური ფილმები მათთვის იქნება როგორი ჯოჯოხეთი, იცი რომ აი დაიტანჯებიან ამ ფილმის ყურებაზე. მაგრამ არსებობენ ადამიანის კატეგორია, რომლებიც სწორედ ამ ფილმისგან, ასეთი ემოციური ფილმებისგან იღებენ სიამოვნებას. ეხლა არსებობს ორგვარი საკითხი. ჩემი ფილმი ვიყიდოთ დედა სწორედ გადაღებულია აი ამ სწრაფი მეთოდით, რომ სწრაფი კადრები, სწრაფად გადასვლა და ასე შემდეგ. თუ ფილმი გააჩნია ფილმის გადაღების დროს, რეჟისორი ხვდება ფილმი მოითხოს თუ არა ემოციურ დონეს, თუ მოითხოს სწრაფ კადრებს. მე ვფიქრობ, ჩემი აზრით, როგორც ჩემ წარმოდგენაშია ეხლა ამჟამად, ეს ფილმი ოქროს ხანის დედა იქნება ემოციურ ფონზე დამყარებული. თუ კი ეს ემოციურ ფონზე დამყარებული იქნება, მაშინ ერთ სერიაში ვერ ჩავატევ ამას, როგორც შენ თქვი, ანუ უნდა გაიყოს ორ ნაწილად და ორი ნაწილი, რა თქმა უნდა, უფრო დიდ ხანგრძლივობასთან არის დაკავშირებული, ანუ გადაღების
ხანგრძლივობასთან და ასევე მონტაჟის ხანგრძლივობასთან და ასევე რა თქმა უნდა ფინანსებთანაც. Და აქედან გამომდინარე ეს ფილმი ჩემი აზრით ალბათ სავარაუდოდ იქნება ორი ნაწილისგან შემდგარი, მაგრამ საუკეთესო ვარიანტი იქნება თუ კი ის ჩაეტევა ერთ ვარიანტში, ანუ ერთ მთლიანში. Არსებობს ახლა ფილმები 3 საათიანი ფილმები და თუ კი ის ჩაეტევა 3 საათიან ფილმში ძალიან მაგარი იქნება. აქ მეგობრებო უკვე იმაზე ვიგლები ხოლმე რა, როცა წარმოვიდგენ რომ რამდენი რამეა გასათვალისწინებელი, გარდა სცენარისა იქ მრავალი რამ აქვს ფილმს, თუ არ იცით მოდი მოგიყვებით. აქ არის სცენარის ანუ სეტ დიზაინზე საუბარი, სეტ დიზაინი არის ინტერიერ დიზაინზე, ანუ როგორ განლაგდეს ეს მთლიანად ეს ინტერიერი, როგორ კოსტუმები როგორ უნდა მოვიფიქროთ. ახლა კოსტუმები ვიცით, ერთი კაბა მარტოთ ამ არის ინდროინდელი, მეტი არაფერი. ხო, ამიტომ ყველაფერზე საფიქრალია: კოსტუმი, განლაგება, დრო, ადგილი, ხმა და რა ვიცი, ათასი კიდე რა რამდენი რაც გამახსენდა, ახლა ის ჩამოთვალე და იქ კიდე გასათვალისწინებელი არის. Tehnica e დიდი problema s-ar წარმოადგენს, tehnica e უფრო მეტად გასათვალისწინებელი არის, რომ იმ დროს გაცოცხლება არის საჭირო, ანუ მე-12 საუკუნის გაცოცხლება არის საჭირო და ამ მე-12 საუკუნის გაცოცხლების დროს, როგორც უკვე წინა ლაიფებში ვახსენე, ერთი ადამიანი ძალიან ცოდოა, ანუ ან ძალიან მაგარი უნდა იყოს, ანუ მართლა მაგარი უნდა იყოს, რომ ერთმა ადამიანმა გააცოცხლოს ეს დრო. Თავისი ინტერიერ დიზაინით, თავისი კოსტუმებით, თავისი მეტყველების უნარებით, ანუ სამეტყველო აპარატით, ხო? ესე ხო არ არის, რომ იმ დროში ხო ჩვენერად არ საუბრობდნენ რა და ეხლა როდესაც იმ დროს იღებდა ყველაფერს, იმ დროსთან ახლოს იღებდა მეტყველებით, როგორც დღეს ისე საუბრობ, ძალიან ბანძობა გამოვა მართლა უყოდ. Კოსტუმებს რაც შეეხება, მოგვაწოდეს ჩვენს ინფორმაცია. Ხო, ეგ ხო თეა, მაგას რა თქმა უნდა გავითვალისწინებ, რა თქმა უნდა. Მაგის გარდა კიდე არის, მოკლედ, როგორ ეცვათ მოსამსახურეებს, როგორ ეცვათ სხვადასხვა კარის წარმომადგენლები, ხო, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები იყვნენ და ამიტომ იქ ძალიან დასახვეწია ეგ საკითხი, რომ ეხლა ისე ვერ ჩააცმევ რა თანამედროვეთ. Თუმცა არსებობს მეორე საკითხი, ეს არის უკვე science fiction-ი, როცა შენ თანამედროვე დროით ასახავ იმ დროს და ესეც საინტერესოა სხვათა შორის. ეგ უკვე სხვა კატეგორიის ფილმად ითვლება, მაგრამ მე მიყვარს თვითონ იმ დროის გაცოცხლება. Არ არის გამორიცხული, რომ science fiction-ით დავიწყო და შემდეგ როდესაც დაინტერესდება ხალხი და რა თქმა უნდა ფინანსებიც იქნება, შემდეგ უკვე დიდ ისტორიულ ფილმზე გადავიდე, რომელიც ასახავს ომებსაც, იმდროინდელ ჩაცმულობას არა მხოლოდ ერთი ადამიანის, არამედ მრავალის. ეხლა თეატრებს კი აქვთ რაღაც კოსტუმები, მაგრამ ის კოსტუმები მე არ გამომადგება, იმიტომ რომ მათი რაოდენობა არის მწირი და თანაც უნდა იყოს მორგებული თვითონ მსახიობზე, ხო? ისე ხო არ თეატრს ხო არ გავთ ჩვენ, ფილმს ვიღებთ. ამიტომ თუ ვინმე თქვენ გარეთ მანდ ხართ კოსტუმ დიზაინერი და გაინტერესებთ ამ ფილმზე მუშაობა როგორც დიზაინერს, ანუ კოსტუმ დიზაინერის განხრით, ოღონდ როგორც გეუბნებით უსასყიდლოდ იმ მხრივ, რომ თუ ამ ფილმს შემოსავალი ექნება, თქვენ შეგიძლიათ აქედან მიიღოთ პროფიტი, ანუ პროფიტი არის ის, რომ წინასწარი ხელშეკრულება დაიდოს, რომ შემოსავლიდან ამდენი პროცენტი თქვენ მოგეკუთვნება, ვთქვათ, თუ კი ამ ფილმზე იმუშავებთ, მაგრამ წინასწარი თანხის გადახდით, მე ახლა ამჟამად ვერავის ვერ გადავხდი თანხას, უბრალოდ თუ თქვენ გაგიჩნდათ ის ინტერესი და ამბიცია, რომ თქვენ გაინტერესებთ იმუშაოთ როგორც კოსტუმ დიზაინერად ფილმზე და სხვათა შორის ჩემ ფილმზე მუშაობის დროს ვინც იმუშავა, დამწყები ვინც იყო, ყველამ წარმატებას მიაღწია მაგ სფეროში, იმიტომ რომ მას პრინციპში
Heli gaixna, anu vizit carta mieta, rom bani mușava ai am filmze, da, și negisi cu la filmis peroși ari ar oi țăret. Ho, tot cu el es interesi ca trom hard, costum designeri, da, ce ar migiriat, film și monăților, ba imis cabo, rom ragați scamo, cu el și gizleat, soret ertat, ce am tanertat vi mușava ta am filmze, costum designeri, hot cu el, da, gercoat am filmis costum designeri. Ასევე ინტერიერ დიზაინერი. ინტერიერ დიზაინერი აწყობს ძირითადად ფიქრობს იმ გარემოზე, რა გარემოშიც სცენარს წაიკითხავს და ამ სცენარის მიხედვით აწყობს იმ ოთახს ან ან გარემოს, ანუ გარე ინტერიერს, ან შიდა ინტერიერს და ამის შედეგად მერე გადავიღებთ ფილმს. ეს ორი საკითხი რაც შემთთვის ძალიან რთული იქნება ინტერიერ დიზაინისტა და კოსტუმების გაკეთება, თუმცა მე შემიძლია თქვენთან ერთად ვიმუშაო ამაზე და მოგცეთ რაღაც რჩევებიც. ამიტომ ნუ შეგეშინებათ, თუ თქვენ არ ხართ ან ინტერიერ დიზაინერი, ან კოსტუმ დიზაინერი, თქვენ შეგიძლიათ ეხლა დაიწყოთ ინტერიერ დიზაინერობაც და კოსტუმ დიზაინერობაც. მთავარია ჩვენ ვიმუშაოთ ამ საკითხზე ერთად, რომ მოვიფიქროთ სცენები სად როგორ რა უნდა გამოჩნდეს, თქვათ, ხო? ანუ რა კოსტუმია მთავარი, რა განლაგება მთავარი და ასე შემდეგ. Რაც შეეხება ახლა ფინანსებს, თქვენ არაფერი დაგიხარჯებათ, ყველა ფინანსები რაც კი თქვათ მატერიის სახით მოითხოვს ეს მოეთხოვება, ანუ იქნება მოთხოვნილი, რა თქმა უნდა ამ ფინანსებზე მე ვიზრუნებ, მაგრამ მე ვერ ვიზრუნებ თქვენს ფინანსებზე, რომ გადაგიხადოთ თქვენ ამ მუშაობაში ფული. ამიტომ თუ თქვენ გაქვთ იდეა, რომ თქვენ გინდათ მიიღოთ ისტორიულ ფილმში მონაწილეობა, როგორც პირველი ან წამყვანი კოსტუმ დიზაინერი, თქვენ გაქვთ ამის შესაძლებლობა, ჩემთან კიდევ ერთხელ გეუბნებით იმ ფილმში გააკეთოთ აქცენტები თქვენს პროფესიაზე, რა პროფესიითაც გინდათ შემდეგ იმუშაოთ. თუნდაც ხმა sound designer, ხო? Sound design-ი ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. რა თქმა უნდა, ახლა ბევრ თანხებს იღებენ sound designer-ები. მაგრამ ყველაფერი ხო თანხით არ ხდება, მეგობრებო, რა. სადღაცა ენთუზიაზმი ხო უნდა იყოს. რა როგორ არის იცი ნათქვამი? თუ კი შენ ჰობის გადააქცევ პროფესიად, შენ ეს ჰობი შეგძულდება. აი ესე არის ნათქვამი. Da, გამოკლეული და ეს დამტკიცებულია, რომ თუ კი შენ ჩემი ჰობი იყო მაგალითად სწორედ ფილმების შექმნა და გადაღება, ხო? როდესაც მე ეს პროფესია შევისწავლე, თითქოს რაღაცნაირად გაუფასურდა ეს ჩემთვის, რომ აი პროფესიულად ფილმის გადაღება უკვე თავს გატკიებს. მაგრამ როდესაც ისევ იმ სტიქიაში ჯდები, რომ შენ იმიტომ კი არ გინდა, რომ პროფესიის გამო გადაიყო ფილმი, არამედ შენ გინდა უბრალოდ ფილმი გადაიყო, რა, დააჩვენო ამ ხალხს, იმიტომ შენი მოთხოვნილებაა ეს, როგორც გატაცება, ხო? აი როგორც გატაცება, აი შენ გიტაცებს ეს, რომ შექმნა რაღაც სურათი, მოძრავი სურათი, მოძრავი კადრი, ემოცია ჩადო ანახო შიგნი ხალხში, ამ სურათით ემოცია გააღვიძო, ამ მოძრავი სურათით ემოცია გააღვიძო. აი ეს თუ შენი გატაცებაა, მაშინ ეს არის სწორედ ის პროფესია, რაც გეკუთვნის შენ. და აი იმ პროფესიის განათლების მიღების შედეგად, რასაც აკეთებენ მე რეჟისორები, ძირითადად იმ ენთუზიაზმს კარგავენ ხოლმე თავის თავში, რომელიც წესით უნდა ქონდეს რეჟისორს. საუკეთესო რეჟისორები არიან არაპროფესიონალი გაუნათლებელი რეჟისორები, რომლებსაც არ აქვთ თავის პროფესიით განათლება, მაგრამ ძალიან მაგარი რეჟისორები არიან და მაგარ ფილმებს იღებენ, სადაც ემოცია მოდის და შეგრძნება მოდის მათი კადრებიდან. ხო, ეხლა რაც შეეხება ამ პროფესიონალურ განვითარებას, რაღაც შემთხვევაში ზოგჯერ ძალას რა მართმეს ხოლმე, მეგობრებო, იცი? აი ეხლა არაერთი ახალგაზრდისგან მიგრძნია, რომ მოსულა წერილი, რომ აუ 5 წუთი ფილმი, 5 წუთიან ფილმს დამაყურებინებს, მე 2 წუთიან ფილმებსაც ვერ უყურებ, ანუ რეკლამებსაც ვერ უყურებ. ესეთი შთაგონება მოსულა ახალგაზრდებისგან და ეხლა როცა ახალგაზრდები არ ინტერესდებიან ფილმით, მაშინ მე მეძლევა ხოლმე ესეთი კითხვა ჩემ თავთან, რომ თუ მათ არ აინტერესებთ ის, რაც მე მაინტერესებს, თქვათ რომ მივცემათ, მივაწოდო
ფილმის სახით, მაშინ რა ინტერესი მაქვს მე ეგოისტი ხوار, აბა რომ მარტო ჩემს გამო ვიღებ ფილმებს არა. Და ამიტომ მე წერ ამ ვიდეოებს რა, თქვენთან კითხვას ვაგზავნი რომ არიან ხართ ხალხი ვისაც გაინტერესებთ ფილმები საერთოდ კიდე. Ეს თითქოს ამ TikTok-მა ისე გააუფასურა ფილმების არსებობა რომ კინოში არავინ აღარ დადის მე მგონი. Მე ესე ვფიქრობ და ფილმებს აღარავინ არ უყურებს. Განსაკუთრებით საქართველოში მე ესე მგონია რა. Მე არ ვიცი, აი თქვენგან თუ არ მოვიდა ფიდბექი რომ თქვენ გაინტერესებთ ეს ფილმი, ხო? Მე ვისთვის გადავიღო, ან რისთვის გადავიღო? ძირითადად რაც ძალას მართლაც ხოლმე არის ეს ფიქრი. Da, ეს ფიქრი რომ გამოირიცხება და ვნახავ რომ ატკაც მაინც აინტერესებს, ხო, ამ ფილმის ნახვა, მაშინ სხვანაირად ვიფიქრებ და სხვანაირი мотиваცია მექნება, ხომ ხვდებით არა, რაზე მაქვს საუბარი. Ამიტომ თქვენგან ფულადი დახმარება კი არ მჭირდება, მაგრამ აი ეს ემოციური დახმარება მჭირდება, რომ აი თქვენ გაინტერესებთ ეს. Ეხა YouTube-ზეც დავდე მე ვიდეო და ეს იგივენაირად გამოვკითხე, მაგრამ აქვს ნახვები, მაგრამ ფიდბექი არ არის, ანუ უკუ რეაქცია არ არის, რომ აი კი გვაინტერესებს. Შეიძლება რომ ზოგს გონია, რომ ამარა ფილმი უნდა გადაიღოს, მაგრამ ამიტომ დავდე ეს ფილმი რა. ჩემი სადიპლომო ფილმი შეხედეთ და ნახეთ რა ფილმი შეიძლება რომ გადავიღო, თქვათ, ხო? Ეხა 10 წლის წინ მე ვიყავი 27 წლის. 28 წლის, ხო? 10 წლის წინ 28 წლის ვიყავი. ხო. ეხლა ვარ 20. აი გამორთე, გამორთე დიდი ხო, აი გამორთე. Ხო, ეხა უფრო ისა ვარ დაბრძენებული. Და თანაც ეს ფილმი, მეგობრებო, აი დარწმუნებული თუ გადავიღე ერთი წუთი დიდი კვეთი. Თუ გადავიღე, მაგარი ფილმი გამოვა რა. დაბრძოლმი და გელოდებით, მეგობრებო, თქვენს ფიდბექს ველოდები. აბა თქვენ ისით გაგოცეთ და წავედით.